მობრძანებულია და გამოკითხვისთვის უნდა მოვიწვიოთ დარბაზში. გახლავთ ბატონი სოსო რობაქიძე. ბატონი სოსო რობაქიძე არის ამირან ბუტა რობაქიძის მამა, რომელიც იმ რეჟიმის დროს ხმალამოღებული იბრძოდა საკუთარი შვილის სიმართლის დასაცავად და ჩვენ გვაქვს დღეს პატივი, რომ მას მოусმინოთ. სამდივნოს ვთხოვ, რომ ბატონი სოსო შემოაცილოს დარბაზში. სანამ ბატონი სოსო შემობრძანდება, საზოგადოებას შევახსენებ, რომ დღეს ჩვენ ასევე აფრასიძეების საქმეს განვიხილავთ. ჩვენთან მობრძანდება გამოკითხვაზე დაბარებული ქალბატონი დოდო აფრასიძე და მისი ორი შვილიშვილი გიორგი და ლედი აფრასიძეები. ასევე დღეს ხდომაზე დაბარებულია ბატონი ნიკა მელია და მე მას მოვუწოდებ, რომ მობრძანდეს ხდომაზე, რის წინააღმდეგ შემთხვევაში ჩვენ მოგვიწევს იგივე გადაწყვეტილება მივიღოთ, რაც სულ ახლახან მივიღეთ ბატონი გიორგი ვაშაძის შემთხვევაში. ბატონო სოსო, მოგესალმებით, დაბრძანდით თუ შეიძლება. მადლობა, დაბრძანდით ბატონო სოსო, თუ შეიძლება. პირველ რიგში ურმეს მადლობას მოგახსენებთ მობრძანებისთვის. ჩვენ ბუტა რობაქიძის საქმის განხილვა დავიწყეთ, თუმცა ეს საქმე არც ერთ დღეში და არც ორ დღეში არ მოიწურება, იმდენად უხეში გაყალბებებით წარიმართა თავის დროზე ამ საქმის გამოძიება და არაერთი დეტალი შესაძლოა, რომელსაც დიდი მნიშვნელობა ჰქონდეს საქმისთვის, დღემდე იყოს ბუნდოვანი. ამიტომ თქვენი ახსნა-განმარტება უმნიშვნელოვანესია ამ მიმართულებით. მე მადლობა მინდა გითხრათ ჩემი კომისიის სახელით, ასევე თითოეული იმ ადამიანის სახელით, ვინც თავის დროზე იმ რეჟიმს ებრძოდა. მადლობა გადაგიხადოთ ქალბატონ ირინა ენუქიძესთან ერთად იმ დიდი ბრძოლისთვის, რაც თქვენ და არა მხოლოდ მასთან ერთად პრაქტიკულად ქუჩაში შიშველი ხელებით აწარმოეთ. მით უმეტეს, რომ ნულოვანი ტოლერანტობის სისხლის სამართლის პოლიტიკა რომ გამოაცხადა მაშინდელმა პრეზიდენტმა მიხეილ სააკაშვილმა ამ შენობაში პარლამენტის მაღალი ტრიბუნიდან პრაქტიკულად თქვენი ვაჟი იყო პირველი მსხვერპლი. ასევე პატრულის რეფორმა, რომელიც მაშინდელმა ხელისუფლებამ დაიწყო, გადაწყვიტეს, რომ პატრულს შეცდომაც რომ დაეშვა, ან განზრახ ჩაედინა დანაშაული, სულ ერთი იყო რა მოხდებოდა, ეს უნდა დაფარულიყო და ამ საქმის ამ მიმდგომის გამოხატულებაც არის სამწუხაროდ ბუტა რობაქიძის მკვლელობის საქმე. ასეთ რამეს შემოგთავაზებთ, რომ გაფრთხილება გავაკეთოთ პროცედურულად, ასეა საჭირო. შემდეგ თქვენ 15-20 წუთის განმავლობაში ქრონოლოგიურად, როგორც თქვენ ჩათვლით საჭიროდ ფაქტების მიმდევრობას, ისე მოგვითხროთ, ამას თავისუფალი თხრობის რეჟიმს ვეძახით და შემდეგ წევრებს სავარაუდოდ ექნებათ კითხვები და ამ კითხვებს რომ გასცეთ პასუხი. რაც შეეხება გაფრთხილებას, ბატონო სოსო, ასეთია პროცედურა, რომ თქვენ ხელი უნდა მოაწეროთ იმ ტექსტს, სადაც აღნიშნულია, რომ განზრახ ცრუ ახსნა-განმარტება იწვევს სისხლის სამართლის პასუხისმგებლობას საქართველოს კანონმდებლობის შესაბამისად და კომისიის წინაშე კითხვებზე თუ პასუხს არ გასცემთ, ან თავს აარიდებთ პასუხს, აქაც იგივე პასუხისმგებლობა არის გათვალისწინებული. გთხოვთ ჩართოთ მიკროფონი, წითლად რომ აინთება, ნიშნავს, რომ უკვე ხართ ეთერში და თქვენთვის განკუთვნილი დრო გამოიყენოთ შეხედულებისამებრ. მადლობთ მოწვევისათვის. დიდი მადლობა. მე მინდა
დავიწყო იმ თემიდან, რომელ თემამაც მე ელემენტარულად უბრალოდ მინდოდა საზოგადოებაში შენს რო იტყვიან გავარდნასთან დაკავშირებით, ამ თემასთან დაკავშირებით. მე ახლა ბატონს ოზარს გადავეცი, იქ წერია, რაც წერს გრიგოლ ბაშალეიშვილის ჩვენება ეგ. საერთოდ მე რომ მკითხო ეს საქმე თავიდან დასაშლელი იყო. 2012 წელს უნდა დაშლილიყო თავიდან და რატომ გეტყვით? ბაშალეიშვილმა აი იქ წერია პირდაპირ ბუტაზე რომ ბანდიც ვესროლე და ლიკვიდაცია გაუკეთე. დაეცა ზურგითო, სიძაბვილეში აგერა მაქვს ახლა მე როგორ ესვრის ბაშალეიშვილი ბუტას. ოღონდ ეს არის გაყალბებული, სროლა, რაც სროლის დროს არის დადებული რო ესროლა, მერე არის საათახევრის მერე ის იარაღების დადება, ეს ამერიკაში აჩიკო გვილაშვილის დროს გაიგზავნა ექსპერტიზაზე და ჩამოვიდა დღესაც აქ პროკურატურას. ეგა ჩამოვიდა რომ 8 თვის შემდეგ რომ ეს არის სტუდიაში დამონტაჟებული, მაგრამ პროფესიონალურად წვეტებით და მოკლედ მონტაჟი იყო რა. ეს ყველაფერი პროკურატურაში დევს დროის ამბავია, ესე იგი დროები აქვს შეცვლილი, რომ ესროლეს ბუტას ხო საათნახევრის შემდეგ იარაღები რო ჩაიდო, მერე მოიყვანეს რუსთავის ტელევიზია, მერე ეს გოჩას უნდა ეთქვა უძანიას. თქვა ბატონმა გოჩამ ამის შესახებ. უნდა ეთქვა. საქმე რაშია და რატომ არის გავარდნა? მე მაგ დოკუმენტი და კიდე სხვებიც ამაქვს, მაგრამ ეხლა აღარ წამოვიღე. მაგ თითქმის ყველა ტელევიზიაში. მე მარტო იმედის ტელევიზიაში ვარ 440 ჯერ დამყოფი და ალბათ ყველა ტელევიზიაში კვირაში 2000 მაიცის 3 ჯერ 4 ჯერ და სადარ დავატარებდნენ. გურიაგინა, აჭარაგინა, სამეგრელოს 127 სოფელში ვარ დამყოფი. ბაშალეიშვილმა რომელმაც მოკლა და ესროლა. ბაშალეიშვილი ამ დროს აზარეაშვილს ადებს ხელბორკილებს, რომელიც იყო სპორტსმენი, ბუტა ერთი ბიჭის გარდა არავის არ იცოდა საერთოდ, მაგრამ ვერ ერევა, იმიტომ რომ თვითონ ბაშალეიშვილი რო ნახოთ, არის 1.67 კილო, 60 ის ბიჭი არის 1.90 სიმაღლეში და ძალიან ფიზიკურად ძლიერია და ვერ ერევა რომ ბორკილები რო დაადოს. ამიტომ აგინებს ბუტას რამდენჯერმე შეაგინა დედა და შეგინების დროს არ არის გამორიცხული რომ ბუტა მუთხა რატომ აგინებ და გადმოიწია ბაშალეიშვილისკენ. მე რასაც ვიტყვი ყველაფერს სიმართლეს. ბაშალეიშვილმა იფიქრა რომ სიტყვით თქვა მიდიოდა ამას ვერ ერეოდა და რა ქვია ამ დროს ბუტა დებს ხელაწეული მანქანაზე უდევს ხელები გაანეიტრალა მოკლა ცვირით არის დაცემული 35 წუთი ბავშვი იყო ცოცხალი მაიზერ ლიპარტელიანი რომელიც იყო ოცეულის უფროსი მაშინ პატრული ბენზინს ასხავდა მანქანაში კალანგო იყო ესეთი ბენზინის გალონკა მე მივედი 25 წუთის შემდეგ და ბავშვმა ხელი დამახმარა შემოტრია რო გადმოვატრიალიო ცვირით არის ცვირის გატეხილი ქონდა და შუბლიც არის ზურგით გულკეთში ესროლაო და დაეწეს ტყვილი აბსოლუტურად ჯერ სადგინად ორი მასრაა მოღებული ბაშალეიშვილის სადგინახიათ აგერ ალეკო ტაბატაძე პოლიციაში მუშაობდა მე ამ კაცს ვიცნობ 90 წლიდან ჩემი სიძეს იცნობდა ალეკო გივი ყვარელაშვილი ციხეების უფროსი რო იყო გენერალი ჩემედის ქმარი ხო და ბაშალეიშვილს შემდეგ უთხრეს დაიბარეს 2 წელი შემდეგ დაიჭირეს ბაშალეიშვილი 2 წელი შემდეგ 2 წელი ყველი პოლიციელი ატარეს პოლიცია ჩაულებრივად მუშაობდა რა მერე მამაჩემმა და მინდა რომ ვთქვა რომ თუ რამე დაწყებულია და ხელში აქვს დღეს პროკურატურას ყველაფერი მამაჩემის გაკეთებულია იმიტომ რომ არც მე არც იას ერთი წლის განმავლობაში არაფერი არ შეგვეძლო იმიტომ რომ სულად ვიყავით და არ ქონდა და მე მაგალითად შურიზებაზე ვიყავი ჩასაფრებული რა და მამაჩემს ვეუბნებოდი რა დროს პროკურატურა და ისა და ვიყავ ესე ჭკუაზე რა პირდაპირ გეუბნები და პატრიარქმა გამომიყვანა საერთოდ მდგომარეობიდან ყოველ შაბათ კვირას მირეკავდნენ საპატრიარქოში და პატრიარქს ქონდა ნათქვამი რომ გვირგვლიანის და რობაქიძის მშობელი ჩემთან არ აქვს ლიმიტი როცა უნდა მოვიდეს შემდეგ რომ შეხედეს ყველაფერს რომ გპ-ში იყვნენ მაშინ რაღაც სამსახური იყო ეს გერმანელები ჩამოსული და უკვე ადეიშვილმა და იმან ამათ ვეღარ გაუწია წინააღმდეგობა მოუხსნეს ბუტას იარაღი თქვენს რომ რობაქიძეს არ აქვს იარაღი მაგრამ დანარჩენ ბიჭებს იარაღი აქვს და მაშინ მე პროკურატურაში ვიყავი და მე ვთქვი ვის უნახეთ ქურდაძეს მეთქი ერთ-ერთი და რობაქიძე მოკალით თქო
ყველაფერში გავყევი მაგათ, ყველაფერში დამნაშავეები არიან. მე ამის შემდეგ, აი რაც გავარდნაზე, რასაც ეხლა ხალხი იძახის და ვერავის ვერ გავაგებინე ეს 21 წელი. მე დაუძახეს და უთხრეს, შენ თუ არ დაწერე ხარ რომ გამივარდა, შენ მიდიხარ 15-დან 20 წლამდე, ჩვენ ყველა ვიღუპებით. 2 წელი კაცი პოლიციაში მუშაობდა, რომელმაც განზრახი ესროლა და მოკლა. ეს რაც გავარდნა წერი, ეს არის ნაცების გაყალბებული გამოძიება 2006 წელს მამაჩემი იყო დაზარალებული და დანარჩენ საქმეში მე ვარ დაზარალებული ყველაში. დონაძის, მიქაძის და ეხლა მიდის ადეიშვილის და ოქრუაშვილის. აქაც დაზარალებული მე ვარ. და უთხრესო თუ დღეს ჩავარდებითო. ხო, მიხეილ სააკაშვილმა მაშინ სანდრო საქმე და ბუტა საქმე სასამართლოში მიდიოდა ერთდროულად. ერთ დღეს ერთის რო იყო შეცვალა კანონი. კანონი შეცვალა 3 თვის განმავლობაში სოზარმა იცის ეგ რომ თუ პოლიციელი ჩვენებას გადათქვამდა არ მიუჯიდნენ არაფერს. 3 თვის შემდეგ როცა კი დამთავრდა ბუტას და სასამართლო ისევ ეს კანონი ძალაში შევიდა. ამიტომ ის რაც გაყალბებას როცა ლაპარაკობენ და მიტომ იყო ეს საქმე დასაშლელი რომ მე მაქვს ყველა ფაქტი მაგის გარდა ძალიან ბევრი მაქვს ტელეფონში მაქვს აგერ როგორ ესვრის ის ექსპერტიზესთობაც მაქვს ამერიკიდან რომ ეს არის გაყალბებული სროლის შემდეგ ეს უნდა დაშლილიყო და ბაშალეიშვილი უნდა წასულიყო 15-დან 20-მდე თუ მიშა კარგად ასამართლებდა ხალხს რატო ებჭვთ ამ მიშას ამიტომ ვამბობ რომ გული მწყებოდა იმაზე მე ახლა არჩილ კვილაშვილი ჩემი ძალიან ახლობელია ერთი რაიონიდან ვარ წარმოშვებით ეხლა დედაჩემი თბილისელი მე თბილისში ვარ მაგრამ მამაჩემი თელი ცხოვრება იქ მუშაობდა და ვარცხის კონცერტის დირექტორი იყო სამტრეს გენერალური დირექტორი იყო და ის აღარ ჩამოდიოდა აქ სამსახური ჰქონდა ხო და გამოძიებასთან დაკავშირებით 2012 წელს რა წავიდა მე ირაკლი შოთაძე ძალიან დიდი მადლობელი ვარ, რაც შეიძლება და ყველაფერი გააკეთა ახლა გამოძიების დროს, მაგრამ ის რომ ბაშალეიშვილი 3 წლის დაიჭირეს და რომელსაც ეკუთვნოდა სულ ცოტა 15 წელი, ხო? ეს ამას ქვია ახალი გარემოება, რომლის დროსაც საქმე შეიძლება დაიშალოს და მე ეს ხელში მეჭირა. მაგრამ ნუ რატომღაც მოხდა ესე და დავიწყეთ მე 2000 წლის გამოძიებას და სხვათაშორის მინდა გითხრათ რომ ბაშალეიშვილი ბუტა რომ მოკლა როგორც კი გამოვიდა ციხიდან ვანო მერაბიშვილმა აღადგინა შინაგან საქმეთა სამინისტროში ოქრუაშვილმა რაც გააკეთა ეს ყველა მიცის მე მეუნება სასამართლოში ოქრუაშვილი რო სოსო ხო იცი შენი შვილის მკვლელი და მოგცე მაგერ იარაღს და მოკალიო მეუნება ხა ამას რო გეტყვის ყოფილი გენერალური პროკურორი ყოფილი თავდაცვის მინისტრი, ყოფილი შინაგან საქმეთა მინისტრი, ახლა წარმოგიდგენია ვინ ყავდა მიშას. კი, ბატონო სოსო, ეს ოქრუაშვილი სად ნახეთ პროცესზე იყო? ოქრუაშვილი იყო მოწმედ დაბარებული სასამართლოში, ხო? და ნახე იქ და სხვათაშორის ქართული ოცნებაა ხელისუფლებაში ამ დროს. და ირაკლი ოქრუაშვილი იყო მოწმედ და იქ გითხრათ, რომ იარაღს მოგცემ და შენ თვითონ მოკლა. კი, ეს იმედის ტელევიზიაში კი არა, რამდენჯერმე დატრიალდა ეს და რომ დავაზუსტოთ, იმიტომ რომ ყველა მარიცს, კი ბატონო. ხო, გარეთ რო გამოდიოდა უთხარი რომ იქ ისეთი სისულელეები ლაპარაკა ამ კაცმა ვითომ არაფერი არ იყო, არაფერი არ იცოდა საერთოდ, როგორ არ იცოდა. სააკაშვილმა როგორც კი გაიგო რომ პატრულმა მოკლა ადამიანი, ადეიშვილიც იმ წუთში გააფრთხილა, ყველა იმგო ჩემი რეფორმაო და პატრულს არ შეეხოს არაფერიო, უთხრა პირდაპირ და რაც გინდათ. მაგალითად ლევან გვაზავამ, რომელმაც ზურა ბაქრაძე იყო მაშინ კრიმინალური პოლიციის უფროსი, უთხრა რომ გაავსე იქაურობა იარაღით. ლევან გვაზავამ და ბაქრაძემ ჩაუდო ერთ-ერთ ბავშვ ჯიბეში ლიმონკა, გახეული ქონდა ჯიბე და თავში შეარტყა დედაში აგიდა, დედა არაკავს ჯიბე რო დაგიეროსო. ბავშვები ისეთი ნაცემები მოვიდნენ ქალბატონოთია პანაშვიძე. ისეთი ნაცემები მოვიდნენ, რომ სვიპირი აღარ ქონდათ, აი მამუკა ვაზავა იყო ქვეგაყოფილების უფროსი სამტრედიის ქუჩაზე და იქცემეს ეს ბავშვები და 2 საათი ეყარენ ძირს იმ სიცივეში და ბუტას მე და ჩემი და ვიდექით 35 წუთი იცოცხლა. გადარჩენი შეიძლება ვერ გადარჩენილიყო სასწრაფო როგორც მივიდა იქ მივიდა 3-4 წუთში. სასწრაფოს ექიმი იყო დაბარებული სასამართლოზე და მიცა ჩვენება რომ მე ვიყავი 4 წუთში იქ ბუტაც დავინახე და ეს ბიჭები ძირსო იყვნენ არ მიმიშვეს მითხეს გარდაცვლიაო მე იქ იარაღი არ მინახე არავის არც ამ გასროლაში ჩანს რომ ბუტას სადმე იარაღი აქვს
თუ გინდა სიმართლე გითხრათ. ნუ როიტყვია ტოტალურად გაყარბდა ყველაფერი, მის შემდეგ მე ზუგდიდში 28 ოქტომბერს აგერ სოზარმა იცის მე კობა დავითაშვილის ბიზნესთან გუნავა რო იყო მაშინ იქ და გუნავა საერთოდ არ იყო ჩვენთან ერთად. გუნავა მოსდევდნენ საცერმად, ეუნებოდნენ ხედრიოში ყავი ადრე. მე და ბიძინა გუჯაბიძე ვიყავით და ბიძინა გუჯაბიძის მეუღლე რომელიც მოიტაცავა, მეგის ქარდავამთო მის მომავალ 3 საათი ვეძებდით. ბიძინა გადახდა პირველი მანქანიდან, ძალიან ძლიერი იყო ფიზიკურად და ერთი 5ჯერ თუ 6ჯერ ჩაარტყეს თავში რომ დაეგიდოთ. სვათაშორის იმპაქტი გადაიტანა ფესზე და მე როგორც კი მანქანა გავაჩერე და გადმოვედი, იწუით ჩამარტყეს 3ჯერ თავში და დავეცეთ ცხვირით. აფთიაქში ვიყავით შესული რომ სისხლი მოგვეწმინდა და ამ დროს იმედის ტელევიზიას ისეთი კადრები აქვს. ეხლა უნდა გამოქონდეს ყველაფერი ასე. თავიდან ბოლომდე. მაგალითად აგერ ინტერნეტში ნახე რომ მიხეილ სააკაშვილი იძახის ევროპაზე რომ ევროპა მთელი ცხოვრება კოლონიასტი იყო და ზემოდან უყურებს ყველასო და საერთოდ საჭირო ჩვენ ევროპაში შევიდეთ. ხო აღარ არის კადრები რა. ხო და ამ გამოძიებასთან დაკავშირებით. ამიტომ შემდეგ ჩვენ მაგის შემდეგ სამართყოფოში ვიწექი, მაგრამ ავდექი 2 ნოემბრისთვის და მე ისევ დავწექი 7 ნოემბრის მერე ერთი კვირა თავიდან უნდა წულიყავი 25 დღე, მაგრამ არ გავჩერდი და სვათაშორის ეხლაც მაქვს ის თავის ტკივილები შერკება მქონდა, თვალში 2 გემატომა მქონდა და 2 ნეკნი ჩამტროებული მქონდა. ამის შემდეგ კეკელიძეზე ვიყავი, სვათაშორის ესეც იყო ტელევიზიაში. მოვდიოდი იქედა და მეგობართან უნდა გამევლო, მითხრა რომ ამოდიო სტუმრები მყავსო, ავედი იქა ოღონ საათახევრის შემდეგ. და უთხარი რომ რამეს წამოვიღებ მეთქი თუ გინდა მეთქი რა და ხელში მეჭირა ცელოფანი. აქ დიდი ხანი იდოეს გენინსპექციაში შინაგან საქმეთა სამინისტროს. მე მგონი ეხლა ძდებს ესა. მაშინ გია სირაძე იყო, ვაკე საბურთალო გაერთიანებული იყო, იმის მე სუში მუშაობდა იმის საბურთალო ვაკე საბურთალოს პოლიციის უფროსი. ისიც იყო მოსული, მთელი სამინისტრო მოსული. პადიეში რო შევდივარ საათახევრის შემდეგ ეთქობა უსვენდნენ საუბარს ტელეფონში მაგ დროს რო შევდივარ იქ არის ჩემსთან ახლოს 0-2 სართული და განათება არ იყო, სულ განათება იყო და სანამ მივედი ლიფტამდე უკან ერთმა მომადო იარაღი და წინ ყო მეორე. ამაზე მაშინ მე იმ წუთში დავრეკე ადვოკატის პრავდა ჩემი სახში მოყვანილი და მთელი შინაგან საქმეთა სამინისტრო სამმართველო რაიონი ყველა მოსული იყო და არაფერი ეს იყო ჩემი აზრით უფრო ვიგითხარ რა ფსიქიკური რაღაცა იყო ხარა კილერი ხდება და იარაღის გადატენის ხმას გაიგებს სად არის გამზადებულია თავიდან ბოლომდე ხო ვერ არაფერი არ გამოიძიეს კი რამდენჯერმე დამიბარეს და მე ერთ-ერთი ადამიანი მე ვიცანი თვალები არ ქონდა დაფარული და რო წავიდა ხო აი პახოტკით ვიცანი რა და თოლიძეზე ქვეგაყოფილება იყო თუ იცით თქვენ მე მგონი ეხლაც არის პოლიციის და იქ შევიდა და მე იმ წუთში მივედი მაშინ იმ გაგარინზე იყო ისას პოლიცია და რომ მივედი არ დავხვდა სილაძე და იქ მორიგეს უთხარი რა ვიცანი მეთქი ერთი ადამიანი და ეგო კაცო 4 თვით ადრე 4 თვია ჩვენ გათავისუფლებულიყო რასაკეთებთ ისე ათავისუფლებთ ხალხს წვილი რიცხვით რამე რომ მოხდარიყო ამ პოლიციელებს და მე რო გვეთებდნენ აღდგენას თუ გადარჩებოდი თუ არა და გავიდოდი ერთი წელი აი როგორც ბაშალეიშვილი აღადგენს ისე აღადგენენ ამის შემდეგ ხო რაც შეეხება აქ იყო ხსენებული იაშვილთან დაკავშირებით რომ სვათაშორის მინდა გითხრათ რომ იაშვილთან დაკავშირებით სანამ იაშვილი ციხიდან გამოვიდოდა ჩემთან დადიოდნენ წელიწადნახევარი იაშვილის შვილი იაშვილის მამა ასე შემდეგ და მეუნებოდნენ ასე ცუდად არის და იაშვილი ცუდად იქნებოდა იმიტომ რომ ვაკის პოლიციის უფროსი რო იყო პერედეზურევკით არის მიყვანილი 3ჯერ ნარკოტიკით სამართყოფოში და არაყის ბოთლი დადიოდა ჯიბეში ხო და მე იაშვილ შევთავაზე ყველაზე მეც სიკეთეს უკეთებდი იმიტომ რომ მამამისი არ იყო ცუდი კაცი მომეწონა არ ვიცი ხა ცოცხალია თუ არა იაშვილ შევთავაზე რომ თქვის სიმართლე ითანამშრომლე პროკურატურასთან მე თქვენ გაგიფორმეთ პროცესს ის 2 წელიც არ იჯდებოდა ჩემთვის რომ დაეჯერებია არაო მომიბრუნდა და მითხრა რომ მე მართალი ვარო და მოვად რომ ტყილა მიშვებ ციხეში და თქვენ დაგიჭერთო ჩემზე თქვა და ჩემ ოჯახზე თქვა ფეობლებზეც იაზეც და თქვენ დაგიჭერთ არ ამის მერე დაიწყო
ამას ადამიანი გეტყვის, მე იმას უნდა ჯერ მე არ ვიცი ესეთი რაღაცა დაუნდობელი ვარ ყველა იმ ადამიანის, ვინც კვლელობას აყალბებს, ვინც კვლელს ხელსაფარებს და დაუნდობელი ვიქნებით ცხოვრების განმავლობაში. ერთადერთი შვილი მყავდა, არაფრის გამო იღლიაში აქ ტყვია მოხვედი, დამტოვეს უაზროდ, ბაბუა მე ვერ გავხდები, ვერაფერი მე ვერ გავხდები და ერთი კაცის მოკვლა არ არის, ერთი კაცის მოკვლა და მაგათი შვილები იმასე ტორტის ჭამით კვდებიან თო. ესე ასე რომ მიუდგე ყველას შეცოდებით შეიძლება ყველა შეგეცოდოს. ეხლა დაწუნებული ვარ მიხეილ სააკაშვილის ეცოდებათ ვინმეს, მაგრამ ნომერ პირველი ჯალათიძის ციხეში, არზის ციხეში რო იძეს კიდე ხო. აი ეხლა არ მინდოდა რომ მეთქვა, მაგრამ დღეს რომ მიხეილ სააკაშვილი არზის ციხეში ჩვენდაირ ხალხისთვის წამება ეგეც. პირდაპირ ვიზარი. მიხეილ სააკაშვილი უნდა იძეს ციხეში. რო არა ბიძინა ივანიშვილი, მე რატო ვცემ ბატონ ბიძინას ერთი ბევრი რამე აქვს საქართველოსთვის, არავის არ აქვს იმდენი გაკეთებული, რაც ბიძინა ივანიშვილს ყველაფერს თავი რო დავანებოთ. არც მილიარდებზე ვლაპარაკობ. ბიძინა ივანიშვილი რო არ გამოჩენილიყო, ძალიან სოზარმაიცი, ძალიან გაჭირდებოდა. შეიძლება 1-3 წელი კიდე ვიშა ყოფილიყო. საბოლოო ჯამში მაინც ბოლო ქონდა მოგებული, მაგრამ ბიძინა ივანიშვილი დროულმა მოსვლამ იცი რა გააკეთა? კი არ იქნებოდა 200 ბიჭი მოკლული, იქნებოდა 1200 ბიჭი მოკლული. ციხეში კი არ იქნებოდა 700 კაცი მოკლებული, იქნებოდა 2700. აი ეს სიცოცხლეები აჩუქა. ბიძინა ივანიშვილმა იმ ოჯახებს, რომელთაც ჩვენაირი გამწარებულები არ არიან. და ენა როგორ უბრუნდებათ პირში კაცს რომ ეს თურმე ბიძინა ივანიშვილს აღარ აქვს მილიარდი აღარ აქვს ნახონ რაც ამერიკის შეერთებული შტატები იმანაც თქვა რა ქვია უშინ ქალაქის მერმას თქვა რაც ამერიკის შეერთებული შტატებს აქვს 30 წელიწადში გაკეთებული იმდენი აქვს მაგას გაკეთებული 10 წელიწადში თუ გინდა სიმართლე გითხრა იმდენი ფული აქვს დახარჯული და აი ყველაზე მეტი ის არის რომ ეს სოციალები გადაარჩინა მე ახლა არა ვარ ის ადამიანი აი თუთაშხიაში რო ვარ რომ მომცემთ ახლა თქვენ თუ არა მე იმას რომ მე აქედან თავისუფალი ვიქნები და ლოცვას დავიწყებ იმპერიაზე და მეფეზე ვარავ რაც სიმართლეა იმას ვამბობ სიმართლე ხანდახან კარგია უნდა მოზომო ხანდახან არ ვარ გამე ხანდახან ვერ ვზომავ და შეიძლება მტრებიც იმწყობს გაჩენილი მაგრამ თავარია იქ რო წავალ იქ ვიყო მართალი იქ აი ტარდება ყველანაირი სასამართლო ეხლა მე რაღაცები თუ მაგით რომ აქ გადავიკითხავ ამას ხო უშინ იყო ახლა ირაკლი კაკაბაძე და რა მინდა რომ გამოვიყენო ეგრლოთ ეს თქვა ირაკლი კაკაბაძე იყო გრიგორლიასთან გადაცემაში ირაკლი და მე ძალიან ახლობლები ვართ ანი ძალიან ახლო მეგობრები ვართ მაგრამ მინდა უთხრა რომ ირაკლის რომ უშინ ახლა ზვიად გამსახურდიაზე რომ დაიწყო ლაპარაკი ბიძინა ივანიშვილი ახსენა რომ ვითომ ესენი არიან შევარდნაძის დატოვებული ხალხი და ბატონო ირაკლი ჩემო კარგო ეხლა მოვიდი აქედან რომ გამოვალ შეთანხმებას საერთოდ დაგელაპარაკო იმიტომ რომ ზვიად გამსახურდია დაიღუპა მაშინ, როდესაც ბუშმა თქვა, რომ დინების წინააღმდეგ მიდიოდა ზვიად გამსახურდია. უღალატა ევროპამაც და ამერიკამაც დაბლოკეს ეს კაცი ერთი საელჩო არ გახსნეს. ზუსტად აი ამ ხალხმა, ამ ევროპელებმა და ამ გადააგდეს ზვიად გამსახურდია. ზუსტად ამ ხა ისე როგორც 21-ში ინგლისმა და გერმანიამ მიატოვა საქართველოს იორდანიასთან ერთად და ამაზე მაზნიაშვილი გაგიჟებული იყო, რუსებიც მოიგერია, სომხებიც მოიგერია, თურქებიც მოიგერია და ყველაფერი მეტი მქონდა და დაყარეთი არა, წამოდითო, აი ეს გააკეთეს, რაც სააკაშვილმა გააკეთა ომის დროს. აი ეს მინდა რომ იცოდეს ირაკლი, რომ არც ზვიად გამსახურდიას კვლელობაში ვინც არის, ყოველ შემთხვევაში იმ მთავრობას, რომელიც მთავრობას დღეს არის, არათაირი მონაწილეობა აქვს მიღებული და პირიქით, სადაც ზვიად გამსახურდია, მოკლა იქ ეკლესიას დაიდგა, საბავშვო ბაღის დაიდგა და ის შენობას გარემონტა. ეს ქვია ხო წასული ადამიანის პატივისცემა. ხო არის ჩვეულებრივად. კარგი, თუ რამე კითხვები გაქვთ, ეხლა მე ცოტა ჩვენში დარჩეს და როდესაც და ტელევიზიაში რომ მიდიხარ, მაგრამ ემოციურად ყოველთვის არის ჩვენნაირი ადამიანი რა. მეც ხო და რა შეეხება იმას დაკავშირებით, რომ მე ძალიან ბევრმა ადამიანმა დამიკავშირდა იასთან დაკავშირებით, რომ გავარდნაზე დაიწყო ლაპარაკი. რა არის იცი მე მინდა იმ ადამიანებს უთხრა და ზოგი ძალიან ცუდი სიტყვებით ლაპარაკობდა და მინდა უთხრა რომ ახლა დედა არის მოუკლეს ერთადერთი შვილი შეიძლება მე ხა იმდენი რამის გახსენება მინდოდა უცებ ვეღარ გავიხსენე აქ რომ მოვედი და ახლა ასეთი შეცდომა ხანდახან ჩემ გამოსვლას რომ უყურებ ტელევიზიაში სიტყვები მერევა ხოლმე და მაგრამ ემოციური ხარ იმიტომ რომ წარსულზე როცა ვლაპარაკობ და აი ზოგი ამბობს რომ ეს წარსული არა არის საქმეები რომელიც არ ბერდება მაგრამ
ის წარსული სულაც არ მინდა რო გავიხსენო, ყველაზე მეტად ყველა ჭირდება ჩვენ და ერთ ხალხს უხდის. მაგრამ წარსულში ჩაიდინა აი ეს იმათ რომ მოსვლა უნდათ. მაშინ ჩვენ ვერ დავიძინებთ რა. ბატონო სოსო, წევრები დასვამენ კითხვებს, უბრალოდ თქვენ რაც ბრძანეთ, შეიძლება ყველასთვის ნათელი არ იყოს, ამიტომ თქვენ ნებართვით განმარტავ. ანუ არსებობს როგორც მე ვხვდები, ერთი კონკრეტული მომენტი, რომელზეც თქვენ გაქვთ ძალიან კატეგორიული პოზიცია ფაქტებზე და ტელეფონშიც მაქვს ვიდეო თქვენ ბრძანეთ. კი, აგერ ამაქვს თუ გინდა კი, ეს მოგვაწოდოთ ჯობია რომ ჩვენ გქონდეს. მე გქონდეს. აგერ სოზარს ამას გადავუგდებ. კი ბატონო, კი ბატონო. იქ არის რა, სროლა, კლავს, ეცემა ცვირით. ხო, რა მინდა რომ მეთქვა, გილს იდებს ჯიბეში, ბაშალეიშვილი. აი რო იხრება. ბაშალეიშვილი იხრება და ფაქტის დამალვა უნდოდა და სხვათა შორის მე რა მოხდა ახლა ბოდიშიტით ქალბატონო თია მაბათია თუ შე მე იტყუებავ და ორჯერ ჩაარტყა იარაღის ტარი თავში ისე წვალობდა 25 წელს ბავშვი რომ მე და ჩემი და ფშხილებიდან ასვალს უღებდით რა არის მინდა რომ მე არ მიყვარს თავის შეცოდება არასდროს არ შემიცოდება და არ შევიცოდებ მაგრამ ძალიან ძნელია როდესაც ასე დახოცეს 200 ბიჭი სისხლი მტკივა უბრალოდ და ღორივით დაჩეხილი მოყავდა მორგვიდან პატარა ბიჭები ყოველ შაბათ კვირას პატარა ბიჭები დასაფლავებაზე დავდიოდი და ერთი ვინმე მოსულიყო იქ და ენახა რომ 3-4 საათი მიწაში ჩადება არ უნდოდა ჩვილებს რის გამო გაიყვანეს ესენი ცხოვრებინ რის გამო ერთი გაგვაგებინონ რამე ამით ქვეყანა აშენდა საბჭოთა კავშირი ვერ აშენდა და დაინგრა სისხლი 20 არის და ეს პატარა ქვეყანა როგორ უნდა აშენდეს მაგათ ყველამ უნდა იცოდეს რომ თავის საკუთარ ხალხზე ხელი არ უნდა იყოს თორე ყველა დაიღუპება მით უმეტეს როცა მართალი არ ახარ ხო და მინდა უთხრა ყველა იმ შობელს გაძლება გურამი გვირგვლიანი რა დღეშია და ერთი შემოიხედონ ჩვენ სახში ვინმე ვიცი მე რაჭორებით დაიყარა ჩემზეც ვითომ ლოთოფით რო სულობდა ლოთობდა ეგეც არ არის გამორიცხული ჯერ ვერ ვილოთებ იმიტომ რომ ყველაფერი მტკივა ვიზრის მტკივა მარჯვენა ბლოკადამა გულისრული ყველაფერი მტკივა ჩემი ძმა დაკვირვებებზია დიდი ესედაც ასე დღეში ვარ და ცოცხლებს ძლივს დავდივარ ვერავინ ვერაფერს ვეღარ გვაწყენიებს გულით რომ მოინდომოს აი ბებერი მეზურნეები რო არის და შუქს რო გადაუჭრის იქ და რო ეტყვის რომ ამას რო უყურებო ამ ოჯახს 9 წუთს აქედან 4 ბუთხუზასი იყო იქ ვინც თამაშობს შე რა უნდა გადაუჭრა ამას რო აწყენიო რა რა უნდა გადამიჭრა რომ აწყენიო 62 წლის გახვდები და უასრობ ცხოვრობ 21 წელია ბატონო სოსო გუშინ გაწყვეტინებთ ბოდიში როინ შავაძის ქვივი იჯდა თქვენს ადგილას და ბატონო სერჟანტ როინ შავაძის ქვივი იჯდა გუშინ აქ არ ვიცი თუ უსმინეთ და მან თქვა სიტყვები რომ ჩვენთვის არც აწმყოა და აღარც მომავალიო. იგივეს ბრძანებთ თქვენ. სამწუხაროდ ეს ასეა, თუმცა თქვენ რაც არ უნდა მტკივნეული იყოს დღეს თქვენი გამოსვლა თქვენთვის. ამას უსმენენ ახალგაზრდები, უსმენ საზოგადოება და ჩვენი მიზანია რომ ის აღარ განმეორდეს რაც იყო და ამაში ყველა მწვრილი უნდა შევიტანოთ. მადლობა თქვენ ამისთვის. ბატონი სოზარი დასვამს კითხვას და შემდეგ სხვა წევრები. ხო აი მინდოდა მეთქვა რომ აი დათო ლორთქიფანიძე თქვენი გუნდის წევრი იყო და დათო ისე ამხნევებს ხოლმე და მიდგას გვერდითაც ჩვენ საერთოდ დიდი ხანია ვისწავთ ერთმანეთს ძალიან დიდი ხანია ვისწავთ ერთმანეთს რომ და რო არა დათო შეიძლება ბევრჯერ რაღაცა შესაძლებელი დამეშვა სულ მიჭერს რა იმიტომ რომ ძნელია 21 წლის განმავლობაში მოთმენა ეხლა სასამართლო მიდის ადეიშვილი უკრაინაში და არ დამთავრდა ის 7 წელი გაგზელდა ისე 7 წელი გაგზელდა და იმბრალოდ მინდა რომ მოვესწრო რა მოვესწრო რაღაც დამთავრდა საუბარია ჩვენს თანამებრძოლზე მაჟორიტარ დეპუტატზე დავით ვანის მაჟორიტარ დეპუტატზე მერვე მოწვევის პარლამენტის წევრზე ბატონ დავით ლორთქიფანიძეზე რომელსაც აქედან აი სოზარი პატივისცემას რა მინდა რომ თქვა და აუნსნო უტაცფიცავარი იმიტომ რომ მე ხო ვიცი ხა სოზარს ვინ რა უნდა უთხრას კაც როზგებიც მოხვედრილი აქვს ძმა დაუჭირეს და 24 საათ ჩვენ გვიდით მე ესეთი სახალხო დამცველი სოზარი რო იყო ჯერ საქართველოში არ ყოფილა ეს იყო აბსოლუტურად ტერს ეძახდა ტერს მოყარეს ეძახდა მოყარეს რა ბევრი ვერ გაბედავს არა მე სიმართლეს ვამბობ იმიტომ რომ კომისიაში რომ ხარ კარგია რომ კომისიაში ხარ რა უბრალოდ სალამ გადაულუშოთ საქმეზე ბატონი სოსო იყო ადამიანი რომელმაც მას შემდეგ რაც მძიმესი ტრაგედია მოხდა და შვილი მოუკლეს
სიცოცხლეს ის არ იბრძოდა სამართლიანობის აღდგენისთვის თავის შვილისთვის მხოლოდ ის იყო ყველას უფლებების დამცველი ყველას გვერდის ედგა და იბრძოდა რომ ეს სისხლიანი რეჟიმი მართლა მოცილდებოდა საქართველოს ყველგან სადაც ვიღაცის უფლება შეიძლება დაარღვევლიყო პირველ რიგში იდგა ბატონი სოსო ეხლა მინდა წავიკითხო ეს სხვათა შორის წინა მოსმენაც როცა გქონდა მაშინ მინდოდა იგივეს თქმა მაგრამ ეხლა აქედან უფრო კარგად გამოვიდა იმიტომ რომ მადლობას რომ მომაწოდეთ ეს არის ბატონი იურიგულ ბაშალეიშვილის ჩვენება კარებიდან მანქანის უკანა მარჯვენა კარებიდან გადმოვიდა ახალგაზრდა ბიჭი რომელიც როდესაც მიუახლოვდა მანქანის კუთხეს ჩვენი მისამართით გახსნა ცეცხლი მან ავტომატური ცეცხლსასროლი არ აღიდა მოახდინა ორი გასროლა. ამის შემდეგ მომენტალურად მის მიმართ დამიზნებით ვისროლე ჩემი ტაბელური იარაღიდან და ამის შემდეგ მოხდა მას თვე. უბრალოდ ბაშალეიშვილის მიმართ კიდევ ერთხელ ვიტყვი ბაშალეიშვილის ბრალის კი არ გინდა წარდგენილი სანამ საპარლამენტო მოხსენებაზე არ თქვი რომ ასაც ქალბატონი თეატრში. ბატონო, ასაც ქალბატონი თეატრში რად ამბობს რომ პატრულის რა ქვია ვირსების კი არა იმიჯის გადასარჩენად მოახდინეს საქმის გაყალბება ეს თქვი პარლამენტის ხმაზე და ამის შემდეგ შეიცვალა იქ დამოკიდებულება ამ საქმის მიმართ. ამის შემდეგ მოხდა რომ ბიჭები გათავისუფლდნენ ეს არის უკვე 2005 წელი გაზაფხული ამის შემდეგ მოხდა რომ ბაშალეიშვილს წარადგინა ბრალი. ბაშალეიშვილს ბრალი წარადგინა სიცოცხლის მოსპობა გაუფრთხილებლობით. დღესაც მიმაჩნია, მაშინაც მიმაჩნდა, რომ ეს არ იყო სწორი კვალიფიკაცია, უბრალოდ საქმე სასამართლო დამთავრებულია და დღეს მესმის რომ ეს არ შეიცვლება, მაგრამ აი მარტო აქ რაც წერია ადამიანი რო აყალბებს, ის რაც მან სასჯელი მოიხა და მარტო ამისთვის ესე მარტო ამ სიტყვებისთვისაც კი ცოტა ის სასჯელი რაც მან მოიხადა უბრალოდ ჩემი პოზიცია. მოწმეები მყავს ბატონო ზოგადად ვანელები არათუ ადამიანის მკვლობისთვის. კი, შინაგან საქმეთა სამინისტროში მუშაობდნენ და ერთიო რო გავაგორეო, ყველა დაწვა მერეო ბაშალეიშვილს. ბატონი ამირანიც თუთას ბაბუა და ბატონი სოსოს მამა, ისე როგორც ბატონი სოსო, როგორც ქალბატონია, მართლა დღე-დაღამე იბრძოდა თითოეული ადამიანის უფლებების დასაცავად და ამ ბრძოლას შეეწირა კიდევაც. უბრალოდ ერთი კითხვა მინდა მეთქვა ბოლოში, რამდენი ადამიანი გასამართლდა მთლიანად ამ საქმეზე, აი გაყალბების თემას? ძალიან ბევრი ახლა ვერ დავიცვლი რა 7 წელო სასამართლო წავა. ეხლა იმდენი მოწმეები არიან, რომ 30 კიდეა დარჩენილი. ხოდა მე ვიყავი სხვათა შორის შევხვდი გენერალურ პროკურორს, იმიტომ რომ დიდი ხანია თითქმის წელიწადია აღარ აღდგეს სასამართლო, იმიტომ რომ ახლა პირდაპირ ვამბობ რა, უთხარი რომ არის ესეთი მოწმეები ზოგიერთი, რომ არის ესეთი მოწმეები ზოგიერთი, რომ ბიჯექი მინდა იქ რა ქვია, ხდომაზე უყურებდი რომ გავედი და ლაშას უთხარი. ახლა მე პროკურატურის კმაყოფილი ვარ პრაქტიკულად, იმიტომ რომ კარგად მუშაობენ ბატონი შოთაძე ყველაფრის საქმის კუში მაყერებდა და ერთი არ გაუკეთებია ისეთი რამე რომ ჩემს გარეშე რამე აი ყველაფერზე მეუნებოდა ესე იქნება მასე მაფრთხილებენ ეს არის მოწმეები პრაქტიკულად ჩემი მიყვანილია სულ ყველა ვინც იქ მოწმეები არის მაგალითად ზურა ბაქრაძე რომელიც იყო კიევში აგერ ზაზა შანავა არის მაგის ადვოკატი ფოტოჟური შაკო ნიკაბაძე ოქროს მოწმე რომელიც პოლიციაში მაშინ მუშაობდა მიშას დროს და ჩემთან მოდიოდა თავზე ტომარი ქონდა გადაცმული ღამის 60 საათს და მე მეორე მხრიდან ვაპარებდი სახლიდან თეთრ და შავს მეუნებოდა ორი ჟურნალი ქონდა ერთი თეთრი ყველაფერს ვაყალბებო მითხრა ყველაფერს ვაყალბებო ასე იყო მე ვიყავ გადაცემაში ერთ-ერთ გადაცემაში ტელევიზიის მაკარაზბაზე და იქ ისეთი რაღაცა მითხრა ერთმა ადამიანმა რომ იმ წუთში დავიჭირე ეს სიტყვა რა რომ დონაძეს და მიქაძეს გამზადებული ყავდა ბაქრაძე ეთანამშრომლა პროკურატურასთან როდესაც დაიჭერდნენ და ბაქრა მეორე საქმე რასაც ქვია ჩინოვნიკის საქმე იმაზე დაეძო ხელი პროკურატურასთან ითანამშრომლდა პროკურატურა საპროცესოს გაუფორმებდა და გამოუშვებდა ხო და ამიტომ მე მივედი მე ამ ზაზასთან შანავასთან და უთხარი რომ რა ხდება მეთქით კონტაქტი ქონდა მის შვილს და ადვოკატს რომ უკრაინაში იყო და მე ერთი ადამიანისგან ვიცოდი რომ უკრაინაში იყო და ის ადამიანი ჩემი ახლობელია და მე იმ ადამიანს დაუკავშირდი იმას ყველა ისნობს თბილისში და მე იმ ადამიანმა დაელაპარაკა ისე როგორც საჭირო იყო ბაქრაძეს უთხარი რომ უთხარი გადაეცეს რომ უფრო დიდ ციხეზე მიდის ჩამოვიდეს საპროცესოში დავეხმარე მეთქი იგივე შევთავაზე იაშვილს ის 2 წელიც არ იჯდებოდა შედაგიჭერე რომ მე მითხრა იაშვილმა მაშინ ხო და
რა ისა დამი დაუკავშირდა მე ამ ადვოკატს ჩამოვიყვანე იქიდან იქ ცემეს მაგრად უკრაინაში აეროპორტში რომ მოდიოდა აქედან ვიღაცა აქ ერთი ამბავი იყო ატეხილი რომ ემუქრებოდნენ იმაზე ზურაბაქრას აი ეს მოხდა მაგე 3 თვე მუშაობდი ამაზე 4 თვე რომ ბაქრაძე ჩამოსულიყო და ძალიან გაამყარა და მე არც უმალავ ამას მე მირჩევნოდა იაშვილს ეღიარებია მამამისი არ იყო ცუდი კაცი არ ვიცი ეგერო შევთავაზე და იაშვილი საერთოდ არ წავიდოდა ციხეში რაც მე შევთავაზე ვინე ბაქრაძეს ნამდვილად დავაჭერიდებდი რა არის თანამშრომლობა თქვა სიმართლე თქვი სიმართლე ამ ვიც კი თქვის სიმართლე არ თქვა იქ და გააყალბა ყველაფერი ეს არის აღარც მიქაძია აღარც იაშვილია იაშვილმა კიდე ამთხარ როგორ იცოცხლა მიგვირს მაგრამ აღარც იაშვილია გარდაიცვალა ხო გარდაიცვალა ეხა ყველას დაემართა მე არა ვარ ისეთ მე რომ ვინმესთვის ცუდი მინდოდეს მაგრამ იმდენად პატიოსანი ბიჭი რაც კი პრობლემები მოხდა ხო ყველას სისხლით ტკივა მაგრამ ბუტა იყო ერთ რომელსაც ხმა არ ამოუღია არც ის უთქვია ვიღაცისთვის ეს ბოდიში და ასეთია არც ის უთქვია არაფერი აბსოლუტურად რა საერთოდ მე მგონი ეგ ბავშვი პირველად გავიდა ჩემი ბრალია და იას ბრალო ესეთი გავზადეთ უასწავლო ქუჩაც უნდა ასწავლო შულს და ყველაფერი უნდა და არიფი იყო აი პირდაპირ ვიძახი აი ვერანაირად ვერ არ იყო გასული 10 საათის ფეხზე ვიდექი 10 საათს საჭირო არ ყოფილიყო ერთი შვილი მყავდა კამარზე მყავდა გამობული ახლა მე ის მე არც სოლი მომიყვანდა არც არ ვიდა რომ მე რაც უთხარი ბუტას რომ მარტო მე და შენ დავჩვენით მე კი დავჭით ასია იური ვაზაკაშვილის მამე დედები რა თქმა უნდა მაგრამ მამებმა რა ნაკლები ირინენუკიძე გარდაიცვალა 2007 წლის 20 აგვისტოს ბუტას დაბადების დღეს მაგრამ 5 წელი ჩვენ არ გავჩერებულ ვართ იქ რო იცოდეს ვინმე ვაზაკაშვილის დროს რაც გაკეთდა მაშინ იმდენი არ გაკეთებულა 2007 წლამდე მთელი სტატისტიკა ჩვენ ჩამოვიტანეთ მე დაიურა მთელი საკა ერთი თვით ვიყავი წასული იცოდნენ მაშინ ზუსტად 30 თუ 32 ადამიანი და რო ჩამოვიდა გახდა 168 ძალიან დიდი საქმე გასწია ბატონმა იურავაზაკაშვილმა თქვენ და იმ კაცებმა ვინც ურამი ტირის როდესაც ხალი ვერ წავიდოდა წინა პლანზე იყო ასეთი მძიმე ხო იქ ვერ დაგებოდე ხა არც უნდა დაგვეყენებინა ხა იარო დამდგარიყო სადაც უნდა დუბიკა მოხვედრო და უნდა მე დავდგარიყავი წინ ხო ხა იაზე ესაც ვინმე ისე ერთ კაც ისეთი ტელეფონში უთხარი რომ ასე ცუდი სიტყვა არ ვსდები ამ გამოსვას ადაკაშვილებით რომ იაზე როცა არ უნდა იყოს ვინმე ცუდი მითხას არის ჩემი პირველი მტერი ჩემი შვილის დედა ეს გასაგებია სხვა რაღაცას მიხარდება თუ გინდა ministrად დანიშნონ თუ გინდა სხვა რაღაცას ვამბობ ბატონო არ არის გაუნათლებელი ადამიანი და კარგი ოჯახიდან არის მამამისი ნიანგის რედაქტორი სხვა რაღაცას ვამბობ ბატონო სოსო ერთი წუთით თუ შეძლებთ მომისმინოთ საუბარი არის იმაზე რომ იყო ხოლმე მომენტები ჩვენ სტაჟიორები გვესწრებიან ახალგაზრდები და მათ ეს არ ახსოვთ იყო მომენტები როდესაც ანუ ზოგადი სურათი იყო ასეთი ახალგაზრდებმა რო იცოდნენ რომ ჩვენ ვიყავით ქუჩაში პარლამენტში ოპოზიცია არ არსებობდა 3-4 კაცის გარდა და რეალურ ოპოზიციას გულისხმობ თუმცა ნაციონალებმა მოიგონეს რაღაც პარტია და ყავდათ დანიშნული ოპოზიციაც მაგრამ რეალურად მებრძოლები იყვნენ სულ რამდენიმე და ისინი იბრძოდნენ ამ შენობაში, მაგრამ ეს ამინც ვერ ცვლიდა. მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანი რესურსი იყო, იმიტომ რომ პარლამენტში ყოფნა ყოველთვის არის პოლიტიკური რესურსი. გარეთ იყო ყველა ქუჩაში და იმ ქუჩასაც ქუჩის ოპოზიცია ერქვა ამას, ასე გვიწოდებდნენ. ეს ადრე იძახით ხო თქვენ? ადრე იმ დროს ყვები, ახალგაზრდებისთვის ვინც არ იცის მეთქი, თორემ თქვენ კი არ გიხსნით, მოდის გიხსნით. და იყო ისე, რომ იმდენად მძიმე ვითარება იყო, იმდენად დიდი იყო სხვადასხვა უმსგავსობის ჩადენის რისკი სახელმწიფოს მხრიდან, რომ ზოგჯერ როლების ჩანაცვლება იყო საჭირო და რასაც ხალი ვერ გააკეთებდა, მამაკაცებს უნდა ეტვირთათ თავის თავზე და სწორედ ასეთი ძალიან დიდი ტვირთი გაქვთ თქვენ ნატარები, ბატონ იურას სულ აქედან მივაგებთ პასუხს, მან ძალიან დიდი ჯაზუ რომ იყო იქ დააფუძნა
რეალურად კერა იყო იქ წინააღმდეგობის. კერა 500 გადიოდა სოზარმა იცით ჩვენ მოცლარი. ჯაზუში ეს იყო საბურთალოზე. მისი ოფისი რესპუბლიკური საავადმყოფოს გვერდით. კი, რესპუბლიკური საავადმყოფოს პირდაპირ მისი კუთვნილი ოფისი, თორემ იქ სხვისგან გეფიქირავებინა ოფისი და ოპოზიციური მოძრაობა დაგეფუძნებინა, ამის შანსი იყო 0, იმიტომ რომ ყველა იყო შეშინებული. ამიტომაც ბატონმა იურა ვაზაგაშვილმა თავისი კუთვნილი ფართი გამოყო. იქ დაფუძნდა ჯაზუ და იყო წინააღმდეგობის მოძრაობის ოფისი რეალურად. რეალური ოპოზიცია ყველა პარტიიდან იქ იკრიბებოდა, თუმცა იყო სხვა ოფისებიც, მაგრამ ეს იყო მაინც ყოველ შემთხვევაში ჩემ ახსოვრობაში ასე დარჩება რეალური კერა ოპოზიციის, სადაც თქვენ ბატონი იურა და სხვები, ქალები, კაცები, იქიდან ხდებოდა ბრძოლა. ამას მე იმიტომ კი არ ვყვები, რომ დაგვავიწყდა უბრალოდ რა კი გვესწრებიან ისინი, ვინც იმ დროს შეიძლება ახალი გაჩენილი იყო ან მცირეწლოვანი იყო, მათთვის არის ეს ისტორია და საინტერესო. ამიტომ მადლობა თქვენ ამისთვის, ყველა შვილმკვდარ დედას, ვინც ცოცხალია ღმერთმა დიდხანს სამყოფოს თავიანთი შვილების მოსაგონრად და მათი ღირსების დასაცავად, მამებს რასაკვირველია ჩვენ არანაკლებ პატივს მივაგებთ და მადლობა თქვენ იმ ბრძოლისთვის, რაც გასწიეთ და დღესაც აგრძელებთ. ბატონ სოზარს სურდა მე მგონი კითხვის დასმა კიდევ თუ თქვენ ამოწურეთ ვის სურდა კითხვის დასმა ბატონი თენგიზი დასვამს კითხვას ბატონო ილია თქვენ ხომ არ გქონდათ შეკითხვა მადლობა მობრძანებისთვის ვიციათ სიძნელესაც წარმოადგენს ამის თავიდან გაცენება და გამეორება თქვენ თქვით რომ ბაშალეიშვილი აღადგინეს შინაგან საქმეთა სამინისტროში ვანო მერაბიშვილი თქვენთვის ცნობილია თუ არა და ჩვენ დავადგინთ არ არის პრობლემა ბატონო თუ არის თქვენთვის ცნობილი მეთქი თუ არა და ჩვენ დავადგენთ ის საპოლიციო თანამდებობაზე აღადგინეს თუ რამე არა ყველაფერი ვიცი მე ეს გავიგე ვანო მერაბიშვილი აღდგენილი რო იყო 2012 წელს როდესაც ბატონო ბიზინა არჩევნები მიმდინარეობდა პრაქტიკულად და მე მაშინ ტაფში ვიყავი აჩიკო კვილაშვილი და ძალიან მთხოვა და სხვათა შორის ბატონო ბიზინაც მე დიდი მადლობა გამომიგზავნა მე არ წავედი მითხრა აჩიკომ შეგაკვეთრე ბატონო ბიზინას და არ წავედი მე ვთხარი ახლა არ არის საჭირო წავედი და იქიდან ძალიან დიდი მადლობა მე რო იყვიან აჩიკოს არ მოვშვი ჩავედი 3 დღით და დარჩის 2 თვენახევარი მე თვითონ აღარ გამომიშვა იქიდან იმიტომ რომ აიწია ტემპერატურა ძალიან რო ვიყავი და მე მაშინ დისკები დავაბეჭინე აჩიკო კვილაშვილს აი მისი ფილმი რა გადაღებული როა მადლობა პატრონს ეგ მამაჩემთან ერთად გადაიღო ვახო კომახიძე 35,000 დისკი დავაბეჭდეთ და თითქმის ყველა ოჯახში შევატანინე ეს დისკი აბსოლუტურად თემური კოხოძე იყო მაგის მოწინააღმდეგე თეგეტა მოტორსის რო არის უგებდით ძალიან 128 ხმით მე 200 ხმით მე ჩამოვარდა ბოლო ჩამოვარდა 28-ზე და რო ჩამოვარდა 28-ზე ბოლო ჩამოვარდა 8-ზე და ამ ხალხს რომელსაც ვაგზავნებთ არ ჩანდა ნახევარზე მეტი იყიდა მაშინ იყო აჯი კუბილაშვილმა იცის რომ მე შევარდი იქ ცესკოში ბაღდადში რა და ზუსტად ნახევარ საათში მიულოცა თემურიმ აჩიკოს მოგებეს იცის ბატონ მარჩილმა და ვისაც უდათ კითხეთ და რაც შეეხება რაც თქვენ კითხვა დამისვით მე ეს ვიცი 2000 ის იყო აღდგენილი შინაგან საქმეთა სამინისტროში ოღონ ეხლა იმ აჟარნი და იმას სამსახური რა ქვია იმას რომ ცუდი ამინდების დროს და ის რომ საგანგებო იმაში იყო აღდგენილი მაგრამ იყო შინაგან საქმეთა სამინისტროში აღდგენილი რა მნიშვნელობა აქვს მაგას ალბათ რო არ მეყვირა დარჩენილი იყო სააკაშვილი ერთ წელიწადში გადაიყვანეს სადღაც მიიყვანეს იქ რომ მე სადღაც გადაიყვანათ რა ეგ გავიგე და მე ავტეხე ერთი ამბავი ხა მე მეორე ამბავსაც ვიტყვი ეხლა არასდროს ჩემ ცხოვრებაში ტყვილი არ მithქვამს მე არც ერთ ჩემი გამოსვლა არ ყოფილა სხვათა შორის მე ახლაც ვნახე ბოლოს ერთი ადამიანი და რომელიც მე ძალიან კარგად გააკეთა შალვა თადუბაძემ ერთ-ერთი აი მაშინ პროკურატურაში მუშაობდა ბუტადროს დიდუბე ჩუღურეთის პროკურატურაში ბეჟუაშვილი ნუ მე ძალიან სუდად მეკცეოდა მეც მამაჩემსაც მიიყვანდა 74 ილისკაც და 7 საათს დაგეტავდა კაბინეტს 9 საათზე მიდიოდა არა ჩვენ ეხლა იყო ქუთაისის სავალე პროკურორი და არც ეს არ ვიცოდი მე და მაშინ იყო შალვა თადუბაძე პროკურორი და შალვა მითხრა რომ სოსო 10 დღეში ეგ მაგ არ იქნება მართლა არ იყო 10 დღეში ეხლა იმას ქვეყანა არ დაუქცევია იმ კაც არ იყო ისეთი ნაციონალი რომ მე ვებზვი
ძირითადად იმ ნაციონებს, რომელსაც სიხშირეა ხელი გასწრონ. არასასიამოვნო იყო, თუ გინდა და მერე სხვათა შორის მე თვითონ უთხარი რომ დავფიქრდი, რომ თუ გინდა აღადგინეთ ეს კაცი მეთქი რა, იმიტომ რომ ეს არ არის ახლა ის ვამპირი, ისეთი რო არიან, უბრალოდ არ მესიამოვნა იმ წუთში რა. მაგრამ ის კვლელია, რომელმაც მედაბიშვილმა აღადგინა. ის არის კვლელი და სხვათა შორის ბაშალეის ისტორია რო იცოდეს, ბაშალეიშვილი მუშაობდა შევარდნაძის დროს სამთავრობო დაცვის სამსახურში, სადაც სასიკვდილოდ დაჭრა 23 წლის ბიჭი. მერე გააგდეს, მაგაც ბოჭორიშვილი იყო ერთი იქ, ის პატრონობდა რა, ბაშალეიშვილს. გააგდეს სამსახურიდან ერთი როგორც მოვიდა მიშა და აღადგინდა. სხვათა შორის მიშა შემსრულებელი ყავდა 2009 წლამდე. და მერე ზოგიერთი პატრონი გადაიყვანეს რაიონებში და ზოგიერთი გაუშვეს იმ პერიოდში. კაცი აცხადებს, ეხლა ყველაფერი არის, მინდა რომ ვთქვა, რომ მიშას ბრალი, იმიტომ რომ კაცო 37 წელი რო ჩაატარა სტალინმა რა, თვითონ კი არ დადიოდა, კი არ ხოცავდა ხალხს. სისტემა მოკლა ეს ხალხი ხო? რატომ ბრეჟნევის დროს არ გამეორდე? პირველ კაცი არის ყველაფერი დამოკიდებული და ეხლა თუ ამას ვინმე არ გააკონტროლებს, ეხლა პირველი კაცი რო ვარ და ყველაფერი შემყე მე რო შემიძლია ადამიანი მოუწყვიტო, ვინ ამოწყვიტავს იმდეზე. ხო, სიტყვით ვიძახი. ამიტომ იმის თქმა მინდა მეგრომს არ არსებობს კაცი რომელიც იძახის ხელი არ აგიკაკალდეს, ტყუები არ გვენანებათ, ნულოვანი ეს დაიწყო ეს რეპრესიები. როგორც კი მაგან შინაგან საქმეთა სამინისტრო სუსი კუდი ესენი გაერთიანდა, ჩამასიძე მითხრა რომ ასეთი მოსტრას ადამიანი რო აკეთებს და ერთ კაცს ნიშნავს იმის ხელმძღვანელად, რეპრესიები დაიწყება, წაიყვანა შვილები საზღვარგარეთ. ეს იყო კაცი კიდევ ვიძახის, არავის შეცოდება არ შეიძლება. სააკაშვილი არის ნომერ პირველი ჯალათი. კიდევ ვიძახის, სისხლი მტკივა, ბევრი საქმეები ჩვენ კიდე არ ვიცით. მაგრამ ის ნამდვილად ვიცი, რომ დანგრეულია. გურამ გვირგვლიანი ტირის ყოველღამე მე სურათებში ვცხოვრობ, ის სურათებში ცხოვრობს. ერთი შემოიხედოს, ვინმე რა დღეში ვართ მარტო როჩებით. 21 წელია, ჩემი შვილი სისხლიცა ვარ, 3 საათზე მეტი არ ვიცინია, ვერ ვიცინებ. 7 საათზე წვევი და 9 საათზე მღვიძავს. ახლაც რომ მოვედი 200 მქონდა 100 წნევა. ეხლაც რომ მოვედი. და მინდა რომ სასამართლო დამთავრდეს, რომ მოვესწრო ამ სასამართლოს დამთავრებას, იმიტომ რომ თავიდაბოლომდე ყველაფერი ვიცი, შეუვალე ვიყავი მე რაღაცეებში და ესეც უნდა იყოს. ასე მგონია თუ მე ვერ მოვესწრები, კიდევ ვერ მოიხდის ოქრუაშვილი ბოლომდე ციხეს და ოქრუაშვილი თუ გამექცა, მე ჩავთვლი რომ ტყილა მიცვალი ეს 21 წლის განმავლობაში. ოქრუაშვილი ვინაიდან ბატონო სოსო ჩაგეჭრებით, ირაკლი ოქრუაშვილი ვინაიდან იმ დროს, როდესაც თქვენი ვაჟი მოკლეს ქუჩაში, ის იყო შინაგან საქმეთა მინისტრი. 21 თვე. ისთვის მე გადავიდა, მაგრამ ყველანაირი გაყალბება დაიწყო და მე ვანომ კიდე უარესი გააკეთა საერთოდ, მაგას ბატონო, გასაგებია. ხო, მაგრამ ბატონო სოსო, ჩემი თხოვნა იქნება და ალბათ კომისიის პოზიციასაც გამოვხატავ ამით, რომ ყველა ის მტკიცებულება, რაც თქვენ ხელთ გაქვთ, მიუხედავად იმისა, პროკურატურაში დევსო თქვენ ბრძანეთ, მიუხედავად რაც მაქვს, მე ის აქვს პროკურატურას. მაგრამ მიუხედავად ამისა, რასაც თქვენ ჩათვლით, რომ ჩვენც უნდა მოგვაწოდოთ, ახლა არის დრო რომ მოგვაწოდოთ, იმიტომ რომ ერთ სხდომაში და ერთ გამოსვლაში ყველაფერს ვერ ამოვწურავთ. არა, კაცო, საქმეები არის, მე საერთოდ მე ხე 10 ჯერ გამოსულანი და ეგ საქმეს, მაგრამ მე და მე ჩდება გზები, მაგრამ ჩემი თხოვნა იქნება რა, რომ რამდენიმე ოქროს მოწმე, აი მაგალითად შაკო ნიკაბაძე, ზურაბ აქრაძე, კიდე არიან. ამას თუ გინდათ გეტყვით, აი სოზართან მექნება მე ურთიერთობა. კი ბატონო, სოსო, ზურაბ აქრაძეზე უკვე გიპასუხებთ. არ არის, ჩვენ შევამოწმეთ, ის არ არის ქვეყანაში, გასულია ქვეყნიდან. თუმცა რა თქმა უნდა, გვაქვს სურვილი, რომ როგორც კი მე მაგას ვეცები რომ მოუძებნო მისი შვილი და ემის, რა ქვია, აი ზაზა შანავა დაიბარეთ მაგალითად. მე თუ სოზარი და ამეკავშირდება და იქნება საჭირო რომ მოგაწოდოთ ეს მე ყველაფერს მივაწოდებ. კი ბატონო, ვინც ქვეყანაშია და მივაწოდებ, უნდა WhatsApp-ში იგივეს მივაწოდებ, იმიტომ რომ აქ კიდე ბევრი ადამიანია შეიძლება მეცან, მაგრამ ისეთი მოწმეები არიან. კი ბატონო. აი ეს მაგალითად სასწრაფოს ექიმი როა სამწუთში რო იყო, იქ ამაზე მაგარი ის რომ იარაღებზე რო ლაპარაკობენ დღესაც და ხალი მივიდა და თქვა რომ იქ იარაღი საერთოდ არ მინახე არავიზეო რა. თქვენ სია მოგვაწოდეთ, ვინც ქვეყანაში იქნება, ჩვენ შევეცდებით რომ ყველას გავესაუბროთ. თან კარგი ამბავი ის არის, არ ვიცი უსმინეთ თუ არა გუშინ რომ
ჩვენ მოვითხოვეთ გუშინ ჯერჯერობით განხილვა არ ყოფილა, რომ 5 ივნისამდე გაგვიგრძელდეს მუშაობის ვადა, რაც ალბათ შესაძლებლობას მოგცემს, რომ თქვენი სურვილებიც, რომელიც ობიექტურია და საქმეს წაადგება, რასაც ვისმენთ ახლა ნამდვილად ასეა, ეს დავაკმაყოფილოთ, ამიტომ დრო მეტი გვაქვს. დიდი მადლობა. მე მინდა ეხლა ჩემი რაღაცა უთხრა ახალგაზრდებს და თუ შეიძლება, დიახ. ძველგაზრდებსაც. ხალხო, თქვენ ხედავთ ეს ხალხი, ისე თუ გინდა სიმართლე გითხრათ, ეხლა ახალგაზრდები ბევრი შესწავლით არიან, რაღაცა რომანტიკას ეძებენ ამ საფრანგეთის ხალხი რო გამოდიოდა გარეთ და ფილმები გინახიათ ალბათ თქვენ და ამ ხალხს სხვანაირი მოვლა უნდა, მაგრამ მე გეუბნებით ერთ რამეს, რომ სულ ვამბობ ამას, მხოლოდ 2 სიტყვით ვიძახი ამ სიტყვას. ახალგაზრდებსაც ეხება და ძველგაზრდებს ეხება. ახალგაზრდებს ვეთქვი, რომ შეცდომისხეთ შესული და ვერაფერს მაგით ვერ მიაღწევთ, გეუბნებით, რომ კვლელეთთან ყელების გვერდით გეხართ. 9 აპრილს რა უფლებით არ შეუშვეს იმ ახალგაზრდებმა იქ ხალხი, რა რუსთაველი ყველასია, პრივატიზაცია გაუკეთეს, ამათ თუ რაკნეს. მოდი ახლა მიავდგები, მე შემილი 1 5-6 კაცი გავს 3 დღეში დავაყენებ რუსთაველზე ჩემი შვილის საფრთხეს, მეცაც. აგერ ამ Facebook-და რას წერენ? ერთი თქვენ თქვით და გამოვალთ უყველავ. ნუ ჩრავაკეთებინებთ ისე, რომ არც პოლიცია გვჭირდება, ჩვენ არ ჩაგვირიოთ მაგ საქმეში, იმიტომ რომ თქვენზე მართლებიც ვიყავით. თქვენზე გამწარებულებიც ვიყავით, თქვენზე მაგარი ქართველებიც ვიყავით და ერთი ფანჯარა არ ჩამწრეულა, არცად. ერთი პოლიციელი არ გვიცემია. არ გვიცემია, იმიტომ რომ ის პოლიციელი უნდა იცოდე, რომ ის არის ისის ვიღაცის შვილია, ფორმა რო აცვე, იმას არ ნიშნავს, რომ ადამიანი არა, რას არ ეძახით და. კარგით, აი მე გეტყვით, თქვენ თუ აი ეს პოლიტპატიმრებს რო ეძახენ, ახლა რომელი პოლიტპატიმრები? თუ მოხვალთ ჭკუაზე და არ ვიცი თუ სიმართლის მხარეს დადგებით, რატომაც არა მე რომ მკითხვა ამინისტიას რო გაკეთეს, უნდა გამოგიშვას უყველა ციხიდან, მაგრამ ამის გამკეთებლები თუ ხართ, ამის პირობა უნდა მიცეთ ქართულ ხალხს. მე მინდა ძველგაზრდებს უთხრა იმათ, ნაცებს და იმას და უთხრა, რომ არავის არაფერი არ შერჩენია ცუდი საქმე. წეგავ თქვი მიქაძე, დონაძე, მე წინააღმდეგი ვარ იმასე, რომ ვინმეს შვილზე რაღაცა გადაუხადეს. ვიცი ლევან გვაზავას რა დაემართა, ის ჩემი ნათესავია შორებელი დედაჩემის მხრიდან. და რა მინდა რომ უთხრა ყველას, ესენი ვერ მოვლენ ვერც საჩვენთოში, იმიტომ რომ ოცნება ძალიან დიდი რეზერვი აქვს, თუ გინდა იმ ხალხის გამო, რომელიც უბედურ დღეში ჩააგდეს და ძალიან ბევრი ჭირისუფალი ყავს ბატონო სოზა რა. ძალიან ბევრი ჭირისუფალი, აი ამ სარიალი ხელით გავაკეთებთ ყველაფერს. როცა თემა ძლიერია, იქ არ არის ფინანსები მაინდა-მაინც დიდი საჭირო რა. მე მინდა დიდი მადლობა მოგიხადოთ აქ და დღეს არის ის მთავრობა საქართველოში, რომელსაც არავინ არ მოუკლავს, არავინ არ უწამებია, არავის ფრჩხილები არ დაუძრია და ამის გამო ვართ უმრავლესობა ამ ხალხის გვერდით და ასეც უნდა იყოს და ვიქნებით ამ ადამიანის გვერდით და თქვენ ნაცებო ძალიან მალე დამთავრდებით და მინდა დიდი მადლობა გითხრათ თუ ამ ოქროს მოწვევებთან იმას კარგი იქნება ესენი ჩემზე მეცაც იტყვიან თუ ვინაც სიმართლე გითხრათ და სვათაშორის შაკო ნიკებაძე არის გამომძიებელი რომელიც იყო სანდრო გვირგვლიანის ვაზაკაშვილის და ჩემიც სამივეს დიდი ინფორმაციის მატერიალი ეს გაქცეული იყო ეს კაცი და ჩამოვიდა სოჩვილი გახიზნა მაგრამ რომ გიორგი ღვინიაშვილა რომელიც იყო ქალაქის პროკურორი იმად უთხარო შაკო ნიკებაძე სოცხალი არ გჭირდება ახაც მიკვირს ეს კაცი როგორ გადარჩა თუნდაც ჩემ საქმეში მაგრამ მე მინდა ერთი რამე ვთქვა ჩემო კარგებო დიდი მადლობა ყურადღებისათვის მადლობა თქვენი ბრძოლისთვის რაც აწარმოეთ და რომ ნაცებს და ჩემ შორის არის სისხლი და არასოდეს მაგაცაც არაფერს გავიზიარებ ვიც არ უნდა გამაბრაზოს მე მაგათ ხარეს არ ვიქნები არასოდეს და ვერც იქნება ჩვენი ვერანაირი ადამიანი ის არის გარეწარე ვიც მაგ ხარეს დადგება დიდი მადლობა და ბოლოს ბატონოსის დავამთავრო ესეთი გამოთქმა ჩემი თავიდან იწყება ეს პირველ რიგში მოდი ისე ვიცხოვროთ სიკვდილამდე არ მოგვდეთ მადლობა ბატონოსოსო მობრძანებისთვის და თუ თქვენი თანხმობა იქნება ჩვენ გავაგრძელებთ თქვენთან ურთიერთობას იმისთვის რომ დასკვნაში ყველაფერი ობიექტურად აისახოს მადლობა სამდივნოს ვთხოვ რომ გაგაცილოთ ჩვენ კი ბატონო ძალიან კარგი ბოდიში რომ ვერ გაცილებთ სამდივნოს ვთხოვთ რომ გაგაცილონ
მადლობა თქვენ მობრძანებისთვის, ჩვენ ვაგრძელებთ ჩვენს ხდომას. მადლობა ბატონო სოსო. მეგობრებო, ჩვენ განრიგით ასე გვაქვს, რომ 13 საათზე მოწვეულია ბატონი ნიკა ნორმელია. მანამდე